ზოგს გონია მაგას მეტი საქმე არა აქვს. აი ესეთებიც ვართ ქართველები. ეგო ამითო ფულს აკეთებსო, ისე აშენდა ხო, რა ვქნათ ეხლა. იმიტომ არის მნიშვნელოვანი ეს ყველაფერი და დღეს უკვე დაგვიდგა აი სერიოზული პრობლემა, ინვესტიციას ვეძახით რას, იცით? მოდით ეხლა ვახსენებ გვარებს. მე გული არ მწყდება ხაინდრავაზე, არ მწყდება ვთქვათ, აი ახალ წამოჩიტულია გამოუშვეს სახეთ დავით ქართველიშვილს, არ ვიცნობ ამ კაცს და გავიცანი, იმიტომ რომ რაღაც ერთი გუნდი ვართო. მივიდა ეგ ყვიროდა და მერე სულ მუდმივად მიდის ამის გამართლებაში, მისი რიტორიკა დაკავებული ამით, თუ როგორი კარგია არაბიზაცია საქართველოში. მე ამას სხვას ვერაფერს ვერ დავარქმევ, ინვესტიცია ბჭყალებში იგულისხმებ თუ ახსენებ და ეს არის პირდაპირი აი არაბიზაცია, იმიტომ რომ საქმე გვაქვს რასთან? ინვესტიციის სახით შეფუთულ ძალასთან, პირდაპირ ვიტყვით, არაბულ ძალასთან, რომელიც ტრადიციულია ჩვენგან განსხვავებით. ხო არ გავიწყდებათ ეს ქართველები. ის თავის კულტურაზე დგას და მას თბილისი, პირდაპირ გეტყვით რა, არაბულ კულტურაზე მდგომი ნებისმიერი შეიხისთვის, რომელსაც რა თქმა უნდა მასწავლებლები ყავს ბავშვობიდან დაქირავებული და ჩვენგან განსხვავებით ესეთი ღარიბები არაბები არ არიან, იმიტომ რომ უმდიდრესი საზოგადოება ჯიბეში ჩაგვისვავენ ქართველებს, ხუთჯერ გვიყიდიან და გაგვყიდიან. მოდით ესე მარტივად ვთქვათ ეს. ნებისმიერმა არაბმა იცის, განათლებულმა კაცმა თავის ისტორიოგრაფიის ცოდნამ, რომ ხალიფატის, მათი ისტორიული იმპერიის ამ უზარმაზარი ტერიტორიის უკიდურესი ჩრდილო პლაცდარმი, ქალაქი არის თბილისი. მაგრამ თბილისი მათთვის ასეთი სახელწოდებით ქალაქი არ არსებობს. ისინი ამ ქალაქს ფაითაკარანს ეძახიან. და შემდეგ აი აზიურ ისტორიოგრაფიაში სხვადასხვა ქვეყნებში ვთქვათ, მერე ყიზილბაშებმაც შეიტანეს და რამდენიმე წყაროში წავწყდომი ვარ, რომ ფაითაკარანს ახსენებენ. ეს არაბული ტრადიციიდან მოდის, იმიტომ რომ თბილისი მაშინაც ფაითაკარანი იყო მათთვის, ნუ ხმარობდნენ, რუკებზე დაქონდათ ევროპელებს თბილისი ზოგჯერ წერდნენ და ასე შემდეგ, სხვადასხვა ფორმით, რაც მოსალოდნელია, იმიტომ რომ ენობრივი სახეცვლილება აი ესეთი ტოპონიმებს ახლავს ყოველთვის, ხო, სხვადასხვანაირად გამოითქმება, მაგრამ ეს ფაითაკარანი თბილისი არა, ეს ჩვენთვის თბილისია. ეს დაკავშირებულია რასთან, ლეგენდას აღარ მოვყვები, მაგრამ მოდით ასე ვთქვათ, რომ მაჰმადიანებისთვის მთაწმინდა, ჩვენთვის რო არის მთაწმინდა, მათთვისაც ეხლა ნუ მომაყოლებთ ყველაფერს, მაგრამ პირდაპირ ენდეთ აღმოსავლეთ ცოდნის უბრალოდ კომპეტენციას, რომ ეს მაჰმადიანებისთვის არის ასევე წმინდა მთა. თქვენ ამას ყურადღებას იცით, საკუთარი კულტურიდან დაცილო ქართველებო არ აქცევთ და ის ამ მიზნებით მოდის რა. მას ეს მიწა უნდა, იმიტომ რომ ეს მისთვის არის აღთქმული მიწა, ჯერ ერთი უდაბნოებიდან წამოსული ოაზის პოულობს აქ, იმიტომ რომ ეს საოცარი ლამაზია და ამის ახსნას აღარ დავიწყებ და ბევრი საოცარი რესურსით სავსე ქართველები რო არ ვაფასებთ, ხო და მერე მოდის აქ უზარმაზარი კაპიტალით. მოდის ძალიან დიდი გენოფონდით. ნუ დაგვავიწყდება, რომ ქართველებმა მე-19 საუკუნის ბოლოს უფრო აი 20-იან წლებამდე შევინარჩუნეთ კიდე აი ეს მატება დემოგრაფიული და მერე გვაქვს ძალიან მძიმე მდგომარეობა, კომუნისტების დროს იყო ჯერ ამაზე მთელი ამბავი და ეხლა ხო საშინელება, ეხლა ამ დემოგრაფიულ მართლა ვარდნას დაემატა ის, რომ უზარმაზარი ემიგრაცია ყავს. და იქიდან რამდენი დაბრუნდება უკან არ ვიცი, იმიტომ რომ ჩვენ აქ ჩვენი სახელმწიფო კარგად მომისმინონ, ვიზეც ამ აქ ლაპარაკი, დაკავებული ვართ იმით, რომ პუჭის გასაძღომად თურმე ჩვენ მთლიანად უნდა ვთქვათ ქართველობაზე უარი, მთლიანად მთელ ჩვენ აი 1000 წლეულების კულტურაზე, ტრადიციაზე და ქართულ სახელმწიფო თვითონ იდეაზე და ჩვენ სისხლზე, ხორცზე, სულზე, კულტურაზე, ყველაფერზე შემოვისახლოთ დემოგრაფიულად მდიდარი ერები, რომლებიც მრავლდებიან, ღმერთმა გაამრავლოთ თავის ქვეყანაში. და აქ მალე თუ მეყოლება ერთი ბავშვი, მეყოლება 100 უცხოელი, აზიელი და ამას უცხოელ აზიელს დაჭირდება უკვე თავისი სკოლა და იმ ერთი ბავშვისთვის სკოლა აღარ იქნება საჭირო, იმიტომ რომ ის 100 აზიელი იქნება მთავრობის თავმჯდომარეც, პრეზიდენტიც, პარლამენტარიც, ვაჭარიც, ბიზნესმენიც, რა ვიცი, ისტორიოგრაფია აგერ ისა სოსო მანჯავიძე ამბობს, რომ მე ამოხდაო კაცო ის 400 წელიო და უფრო სწორედ ხაინდრავამ თქვა, იყვნენო და წავიდნენ და რა გააფუჭეს რამეო. ეხა კაცი რო რეჟისორი ხარ და ასეთი დონის ცოდნით გინდა რომ რაღაც არგუმენტები გადმოაფრქვი, ეს არის სამარცხვინო, იცოდეთ, შემოკარგებო და ეს არის მართლა ფსევდოელიტა საქართველოს რო ყავს დღეს და რო ყიდის ორშაურად, ხო. მანჯავიძე საერთოდ საოცარ რაღაც თითქოს არ თან ესენი არიან ხალხი, რომელიც საპირისპიროს ლაპარაკობდნენ სულ ცოტა ხნის წინ. სოსო მანჯავიძეზე მე გული მწყდება, ესე იგი არ ლაპარაკობ რაღაცები. იმაცე ვლაპარაკობ, ვიცი ისინი ვინც არიან გამოგდებული ტიპები ასპარეზზე. თქვენ ხო ისტორიკოსი ხართ, ბატონო სოსო. მე არ იცით რასაც მე ვლაპარაკობ. და ამას რო ამბობთ, რომ უი არ არის საშიში თურქიზაცია თურმე ამაში ბათუმში, რაც უკვე სახეზე გვაქვს და თურმე არაფერი არ არის იქ რომ მღვდელი გალახეს კაცო. იცით რას გეტყვით თქვენ ახლა რამდენჯერ ამდგარ ხართ ფეხზე და ბახტრენების საღირძელო დაგილევეთ, რა იმდენ სიცოცხლე თქვენ ოჯახს და ეს ჭიქა და კაი ბიჭობა და ქართველობა რო იცით სუფრასთან. გრძელი და ვრცელი ქართველობა, ხო? ეხლა მომისმინეთ კარგად. ბახტრიონი რატო დაიწყო მღვდელი გააუპატიურეს, არავის დაგვავიწყდეს ეგ და ნურცნურავის დაავიწყდება, რომ იმ ერებს, რომლებსაც სახლში ვისახლებთ, ასეთი იდეოლოგიით არიან ისინი დაზრდილი. მათ თავის რელიგიური ფენაც ასე ელაპარაკება და საერთოდ ქართველებიც ეხლა ფაითაკარანი ვახსენე და სწორედ არაბული კულტურა როგორ უნდა უწოდო ქრისტიანს ზიმია. ასეთი ტერმინი იყო, ზიმიას გვეძახდნენ, იმიტომ რომ ეს იყო დამამცირებელი და იმის გულისთვის რომ ქრისტიანი იყავი, შენ უნდა გადაგეხადა გადასახადი. მაგალითად მეზობელ აგერ დღესაც ეგეთი განწყობებია, კაცო, გვივლია და ვიცით როგორ შეიძლება ხო დავანებოთ დღევანდელობას იქ თავი. ოსმალეთში რო გადავიდეთ, ჩვენ წერთ კაცო აგერ ბოტანიკოსი წერს რა, ევროპელი მე-17 საუკუნეში მოდიოდა და თურქეთშიო ქრისტიანიო ვერ გადავადგილდიო, უკაცრიელ ადგილს ნატრობდიო, იმიტომ რომ ცხენით რომ მოვდიოდიო, უნდა ჩამოვსულიყავი, სადაც მაჰმადიანები დავინახავდიო, თავი დამეხარაო, იქეთკენ არ უნდა გამეხედაო და აი ესე დასადავებული ცხენით უნდა გავცდენოდი მათო. ეს არის ზიმია, ეს არის ქრისტიანი, ასეთი იდეოლოგიით მოდის ხალხი და ვიღაცა თოჯინა მინისტრი, აი თოჯინა რა, მორიგი თოჯინა უფრო სწორედ, ივანიშვილის ან სააკაშვილის ამ მნიშვნელობა ესენი ერთინი არიან და ერთი ეტაპობრივი ანტიქართული საქმე აქვს. მთელი სახელმწიფოებრიობა ამათი გამომიგდებს ვიღაცა მორიგ კუკლიას და მიხსნის, რომ თურმე იცი რა არის, მე დღეს ისე მიჭირს, რომ უნდა შემოვასახლო ეს მასა საქართველოს თავისი მთელი კაპიტალი თან სხვაგან და სოფლების სტრატეგიულ ადგილას ნაყიდე ხა ვიღაცა თუ ფიქრობს, რომ შიდა ქართლში გაყიდული მიწა რა მოხდა მერე, ერთი მე მკითხეთ ეს რა არის. შიდა ქართლის გულისთვის არის მთელი კავკასიური ომები ჯერ ატეხილი, იმიტომ კავკასიის გზაჯვარედინზე ის ქართლი და თბილისი ცენტრია კავკასიის. ამის ხელში ჭერა, რას ლაპარაკობ, რატო იყო გლეჯდნენ ხელიდან არაბებს ჯერ ბაგრატ მეოთხე და მერე დავით აღმაშენებელმა კაცო როდის აიღო ისეთი პრობლემა ქონდა შექმნილი დიდგორის მოგებამდე. თბილისს საერთოდ არ გაკარებია, იქ აგენტურა ყავდა თავისი და ამბები მოდიოდა და ამზადებდა იმისთვის, რომ ეს ტერიტორიაც გაენთავისუფლებდა, გაეწმინდა ოკუპირებული არაბებისგან კაცო. ხო და ასეთ რამესთანა გვაქვს საქმე, ისტორიკოსო მანჯავიძე. რო დამდგარ ხართ თქვენ დალოცვილო ამ გულაშვილთან ერთად და თეთრზე რო ამბობ, ჩავე, გონიათ რომ ბნელა ამ ქვეყანაში, ჩემნაირი დაილიგე, თუ პასუხს არ გაგცემენ აქ. ეს გაუბედურებული ხალხი წერარად ჩამოვთვალე, ტვინარეცხი, რომ მიადექით და უკვე 30 ვერცხლი აღარ იცით საიდან ჩაიჯიბოთ. თუ ჩემსავით შეშაშეხავთ სოფელში და იტლებთ ყველაფერს და იდეით ცხოვრობთ. თქვენ ჰონორარის მართლა ესა რა აღარ მინდა გითხრათ და რაღაცა გიწოდოთ, იმიტომ რომ შეხვედრა აღარ მინდა. თქვენი დანახვა ისოს პატივსცემი და გადავირიე, იმიტომ რომ რამდენ ეს დასტად გაყიდული ეს ქართველი ინტელექტუალები, იმათზე არაფერს ვამბობ, ვინც გაჩუმებული, ვინც არაფერს არ ამბობს ასეთ ფონზე. ხო და რა გითხრათ ქართველებო, გონზე უნდა მოვიდეთ. ეხა პარტიებს მიმართავ, იმიტომ რომ ჩვენ ნახეთ, რომ ეს ნაპატიები პარტიები ეროვნული იარაღით ყავდა ამ რეჟიმს. გაუმარჯოს ღმერთმა პიროვნულად არავის არ ვეხები, მაგრამ მათ ისეთი არაფერი გაუკეთებიათ, როცა უჭირდა მართლა ქართულ საქმეს და ქართულ ქვეყანას, ქართულ ჩვენს ქვეყანას, მე არ მახსოვს მათი ქმედითი რაღაც პარლამენტის ის რაღაც გაპამპულებები მიდიოდა მუდმივად თემას, ამოწერდნენ ზერელეს, რომ ის ნამდვილი ეროვნული თემა გადაეფარათ და იყვნენ წლების განმავლობაში ასე მშვენივრად ხელფასებზე და გამოვიდნენ იქიდან. ეხა მოუწოდებენ ხალხს, რომ შევიკრიბოთ. ეხა კითხვის ნიშანი ჯდება ასეთების მიმართ. ჩნდება, რომ შეიძლება ენდო ასეთ ადამიანს, ხო არ არის ეს ჰაერო ორთქლის გამოშვების რაღაც მექანიზმი, კი თუ არ ვიცით ეხა ორს როგორ გვაშვებინებენ ქართველებს, ჩვენი ახალგაზრდობა იჭერენ, იმაშვებენ და ლიდერებად დაუყენეს მართლა ამ რეჟიმად დაუყენა ლიდერები, რომლებიც ამათ თითქმის აბსურდულ მოთხოვნილებებს აყენებინებენ ამ კავკასიის ცენტრში და მთელი უზარმაზარი მთავარი და მაცოცხლებელი პრობლემები, რომელიც ნადგურდება საქართველოში, როგორც ქართულ სახელმწიფოში, ესენი ხმას არ იღებენ. ამას ქვია ტელესპექტაკლი. შეიძლება ბევრი მაპატიოს იმ მართლა გულანთებულმა ადამიანებმა, ვინც იქ გავიდნენ, მაგრამ ეს ასეა სახელმწიფოებრივად და ეს არის დაფინანსებული ტელესპექტაკლი, რომელშიც გეტყვით რა 10 კაციდან ერთი ნაყიდი ყავთ და ის არის გმირად შეფუთავე, თუმცა დაიჭირეს, აუ ეს უქნეს, გავიგეთ ეს ყველაფერი. ციხეების გავლილი გვაქვს. ჩემო ბატონო, და როგორ გვიჭერდა ეს რეჟიმი? ხო და რა პირობებში ვიყავით იმ ციხეებში, ეს ეხა აქ არ მომაყოლოთ, ხო, იმიტომ რომ ვიღაცას ტელევიზიიდან აქ ეს ნანახი და მე აი ხო. მოდით ეხა რაზე შევთანხმდეთ, იცი, ფხიზლად ვიყოთ თქვენ ჭირიმე. ხო, ამისთვის დავიწყე ლაპარაკი, რომ ფხიზლად ვიყოთ. ასე არ შეიძლება, რაც ბრჭყვინავს ყველაფერი ოქრო გეგონოს. გუშინ და გუშინ წინ აი ეს ადამიანები, 2-3 ადამიანი ვახსენე და არ მიეყავთ ეგეთების რა. თქვენი სათაყვანებლები არ იყვნენ, თქვენ ამათ აქებდით, ადიდებდით, ბრმად ხდება ეს ყველაფერი, რომ ის ვიღაცა რეჟისორია, ის ვიღაცა ტელევიზიაში მე რატო არ ვზივარ ეთერებში? არ დაფიქრებულ ხართ მაგაზე, ესეთი ადამიანები რატო არა ვართ იმ ეთერებში? იმიტომ რომ სოსო მანჯავიძეს არ შეუშალო ხელი და მსგავსთან მისთა, რომ ხალხი გამოატვინოს, მოატყუოს და იყოს რეჟიმის, აი ამ რაღაცა სამარცხვინო ანტიქართული რეჟიმის, რომელიც ვერ გაიხარებს თქვენი ჭირიმე. საქართველოში ეხლა თუ ვინმეს ამის განხორციელება უნდა, რომ 10 წელიწადში ჩვენ ვიყოთ დაახლოებით, ნუ აი მილიონი, ხო, ამ ქვეყანაში ცხოვრობდეს 10 მილიონი იმ ტრადიციაზე აღზრდილი და ჩვენდამე ასე დამოკიდებულების მიზნებით აღზრდილი, ხო, ზიმიებისადმი საზოგადოება შემოყაროთ და ჩვენ აქ მერე ეს მილიონი კაცი ჩავდგეთ გენოციდის ქვეშ და თქვენ აქედან ყველა აიბარგოთ, ისეაც მოგიწევთ აბარგება, იმიტომ რომ ბიძინა ივანიშვილის მილიარდები ეხა შეიხსა აქ მეოთხედი სადღაც რო არ ახსოვს კაცო რა, ისეთი კაპიტალი შემოვა აქ და ვერ გაჭაჭანდება ვერც ქართველი მილიონერი პოლიტიკოსებზე აღარა მაქვს ლაპარაკი კაცო, იმათ ეხა ესენი უნდათ მეტის გამოიყენებენ ვიღაცა შეიძლება იუდათ რომ მართლა მტერზე უკეთესად გააკეთებს მტრის საქმეს, იმიტომ რომ ქართველებს ამის გამოცდილება ისტორიაში ჩაიხედეთ გვაქვს, ხო, ქართველი თუ გადაგვარდა მტერზე უარესია ქართველისთვის და საქართველოსთვის. ეს აქსიომაა და ამაზე არც ერთი ისტორიკოსი აღარ გამართობს საქმეს შეხებული. ხო და როდემდე უნდა გავაგრძელოთ ესე, თქვა, ჩვენი ბრალია, ამასაც შემოგვიტრიალებთ, ჩემო კარგო თანამოქალაქეებო და ჩემო აი გულანთებულო ჩვენი ბრალია. ილია ჭავჭავაძემ გვითხრა, რომ მტრის არმცნობი მოყრის მგმობი, ხო, როდის არიან, აი ესეც დიდებმა, იმეც რო ვიცოდეთ, მითო გვავიწყებენ ჩვენ კულტურას, რომ ესეთი არ იყო. ყვარყვარე თუთაბერი, ყვაჭი კვაჭანტირაძე, რამდენი ნაწარმოებია დაწერილი, ხო, აი ისეთი გმირები რა, რომელიც მედროვეობას და მართლა უარყოფით პერსონას ვანახებენ და ქართველი როგორი არ უნდა იყოს იმას განახებენ. და მთელი მასობრივად დავემსგავსეთ ამ პერსონაჟებს. რატო? იმიტომ რომ დაგავიწყეს ეს და ის მწერლები თავისი შემოქმედებით იმ თაობებს აფრთხილებდნენ, რომ ასეთი ნუ იქნენ. იყავი ასეთი. თუ გინდა რომ ნორმალურად იცხოვრო და შვილი და ძირი და შთამომავლური და ბედნიერი იყო და ასე თუ იქნები უბედური. ხო და ჩვენ ეს გზა აგვარჩევინეს, ხო ყველაფერი შეგვიქმნეს, მაგრამ ეს ყველაფერი მოხდა სწორედ ასეთი პირდაპირ ვიტყვი არ მოვერიდები იუდა ინტელიგენციის ძალიან სერიოზული ნაწილის მაპატიოს ეხა ამ გამოთქმის ქვეშ იგულისხმებიან ისეთი მართლა ღირსეული დამსახურებული და მართალი ადამიანები. ამას არ გულისხმობ. აი იმათმა, ვინც აესე თქვენსავით სხედან და აპრავებენ ამ სიტყვას ვიტყვი, ვიხმარ, იმიტომ რომ დღეს ეს გავრცელებულია, ნებისმიერ რეჟიმს და რეჟიმის ნებისმიერ ანტიქართულ ქმედებას ან მიზნებს. ასე მდგომარეობაში როცაა ერი ძალიან მძიმე. ამდენი იუდა თუ ყავდა ქვეყანას, ბევრ ქართველს გაჩენია კითხო და იცით, რა ვიცი, ისტორიაში ვიქექები სულ და ადრე ასაკში რაღაც პროტესტი მიჩნდებოდა, იქ რო ჩავიხედავდი ქართველების საზიზღრობაზე ისტორიაში, მაგრამ დღეს ამას უყურებ ნაბარტყს. ეს ერთი ესეთი ღალატი სამშობლოსი, რომელიღაც ეპოქაში ჩადენილი დღეს არის 1000-ად ქცეული. და ეს ხელობად გავიხადეთ ქართველებმა და ჩვენი მთელი სახელმწიფოებრივი სტრუქტურა ემსახურება ქართველი ერის საზოგადოების და სარწმუნოების განადგურებას. სარწმუნოების, რომელმაც აი 1700 წელიწადი გამოგვატარა ქრისტიანული აბჯრით, რო არ ყოფილიყო მართლმადიდებლობა და სარწმუნოება, ჩვენ აი ანდერძია კარგად, ხო, დიდი ვახტანგის გორგასალის, რომ მოკვდით ქრისტესთვის, ხო, ეძიებდეთ სიკვდილს ქრისტესთვის, რომ გადარჩეთ როგორც ეთნოსი, ასე ვიტყვი, უფრო გასაგებად. სხვა აბჯარი ჩვენა მუდმივად აი ბოლოს მაჰმადიანურ შტალში, რაც განსაკუთრებით საქართველოს ბოლო საუკუნეებში იყო მოქცეული, სხვაგვარად ვერ გადავრჩებოდით. წარმოუდგენელი რამე ეს და დღესაც ჩვენი აბჯარი არის ჩვენი სარწმუნოება. სარწმუნოება, ქართული კულტურა არის ქრისტიანული კულტურა. და ეს კულტურა ვერანაირად ვერ მოირგებს იმ მდგომარეობას, რასაც გვიმზადებენ. ჩვენ ვიყოთ უმცირესობაში და გაქრობის რეჟიმში უყუროთ ჩვენ თავს როგორ დავილევით და როგორ ერთმა ძვირფასმა მეცნიერმა მითხრა და გული მეთკინა ერთხელ, კაცო გურამო ხო იცი რომ კულტურა ესე არ კვდებაო. ახლა მე რა ვქნა ის მიხაროდეს რომ სადღაც თუშეთში ან სვანეთში რომელიღაცა ნამოსიანი და ტრადიციული ოჯახი შეინახავს ქართველობას როდემდე და დანარჩენმა ყველამ ხელი ავიღოთ, სახელმწიფო გავყიდოთ, რო გაგვიჭირდება. ეხლა გადავიდეთ წინა საუკუნეებში, მაშინ ეხლა რო გაუჭირდებოდა ჩვენ წინაპრებს შიმშილი და გაჭირება უნახავთ, იმდენი არ დასიზმრებიათ დღევანდელ საქართველოს, აი რაც მოვყვები იმ პერიოდიდან, ეს მთელი 35 წელიწადი რა გვჭირს. რაც იმათ, მაგრამ რა უნდა ექნათ ეს ნაჭერ დაეყიდათ მიწები, რომ მობრძანდით დასახლდით, ოღონდ მე გამომკვებე სანამ ცოცხალი ვარ და სანამ შემჭამ, ასეთი პოზიციით უნდა მივუდგეთ ამას. კი ბატონო, ეს სადამდეც მიგვიყვანს ძალიან მალე გამოჩნდება. ვინმეს თუ გონია რომ საქართველოში ბევრი ფული წყვეტს უკვე საქმეს, ბევრი ფული აქამდე წყვეტდა, როცა ასეთ მდგომარეობამდე მიიყვანეთ ერის სწორედ ამ დაფინანსებით. რაც საქართველოში ანტიქართულ საქმეში ფულია ჩადებული, იმდენი სიცოცხლე ჩემ შვილებს. რაც აი დღესაც იდება და მუშაობს ეს კაკაფონია ჩართული თავის მედიით და ფსევდო კულტურით, რაღაც მასკულტურით და რაღაც კლუბურ დონეზე დასული და მართლა ნარკოტიკების, სექსის და ქვენაგზნობებზე დასული ფასეულობებით, რასაც ეს რეჟიმი გვთავაზობს, თუნდაც მამული ენა სარწმუნოებით მოვიდნენ ამ დროს ეხლა ამ ლოზუნგით და უცბად პირდაპირ გვეუბნებიან, იცით რა, ისე გაგვიჭირდა ეხლა თურმე ქართველებს, რომ მოდით რა, თავი მოვიკლათ რა, სანამდეც გვეყოფა ეს ფული, გვეყოფა სადამდეც არა და მოდი მე ნუღა ვიქნებით რა მოხდა რაღაც. იცით რა მინდა გითხრათ, აი მოვამთავრებ, რამე გამაგრძელდა არ და სალაპარაკო იმდენი მაქვს არ დამელევა რა თქვენ შემოგლებ და გეტყვით პირდაპირ, გონიერად იყავით და ქუჩაში ორთქლის გამოსაშვებად ნუ გაბედავს ნურცერთი პოლიტიკოსი ხალხის გამოყვანას. თორემ ვინც ასე მოიქცევა, აი ესე ჩამოიხსნის ნიღაბს, როგორც აი ტიპებმა ჩამოიხსნეს, ეხლა რო ვლაპარაკობდი მაგაცზე და ხელის ჩამორთმევა კი არა, დანახვა არ შემიძლია, მაგრამ აი რო შევხედავ ეკრანზე მერევა უკვე გული ასეთია იუდას ხვედრი. ხო და მოდი თქვენს გეუბნებით პოლიტიკოსებო, რომ იყავით იდექით ფეხზე. თუ ვინმეს მართავს ამ ქვეყანაში, იცოდეთ, რომ ეს მართვადობა უკან დაუბრუნდება ყველას, იმიტომ რომ ხალხი უკვე აღარ მოთხოვნდა. ამას, რომ თვითმკვლელობის რეჟიმიდან უკვე მკვლელობის რეჟიმში გადაიყვანო ერი, აღარავინ აღარ მოითვენს და დღეს ფიქრობდი და დამეთანხმება ყველა, ქართველს აქვს ორი უკიდურესობა. ასეთ მდგომარეობაში, როდესაც მიყავთ უკიდურესობამდე, ხო, სანამ მღვდელს არ გაუპატიურებენ, მაპატიეთ ასე რომ ვლაპარაკობ. უდიდესი მოთმინება, უკიდურესი მომთმენია ქართველი. და მერე მათ საყურადღებოდ ვამბობ, ვის აი ამას აკეთებს საქართველოში დღეს რაზეც ვილაპარაკებ. მერე ხდება ქართველი მეორე უკიდურესობა ეწყება და ხდება უსასტიკესი და დაუნდობელი. ეს ყველაფერი წინა გვაქვს. თუ ამ ქვეყანაში ვინმე დაფიქრდება იმაზე, რომ მარტო ფულის გონიერ ხალხზე ვამბობ, ხო, აი სოსო მანჯავიძეს მიმართავ ისევ, იმიტომ რომ საზომი თქვენ ახართ, რა ველაპარაკო გურამ ფალავანდიშვილს 9ჯერ გადაყიდულ და გვერდჯერ რო გამეყიდა თხასავით კაცო იმ კაცს. თქვენზე ვლაპარაკობ, ხო, მოგეკითხებათ და მითო. ხო, დაფიქრდით რას აკეთებთ რა. მარტო ჰონორარი და კეთილდღეობა რისი გულისთვის თუ ესეთი კომპრომატები აქვს კაცო თქვენზე. მე არ ვიცი რა გმართავთ, რა ძალა, მაგრამ რაც არის მამული ენა სარწმუნოება, იმაზე დიდი ფასი არაფერს არ აქვს ამ ქვეყანას. არაფერს. არც ერთ ოქროს და არც ერთ თვალმარგალიტს აქლემის ქარავნებით მორთმეულს არაბეთიდან და სხვა აზიის კუთხეებიდან. დაგემშვიდობებით ქართველებო ეხა. ფხიზლად ვიყავით რა. გონიერი ხალხი, ერთგული ხალხი ამ ქვეყნის რო გელაპარაკებათ, ნუ ამოუფარებთ წინ, აი წერა რომ მქონდა ამათ ელაპარაკი, რომ ამათთან რატო არ ახარ, რატო არ ერთი, ამათთან ვერ გაერთიანდებ. ეს ნამართი ხალხი. ხო და მე კიდე მივმართავ პატიოსან პოლიტიკოსებს, მე ვიცი, მე სულიერი ურთიერთობა მაქვს ერთ-ერთ მათგანთან, იმდენად ერთსულოვნები ვართ. და იმდენად ვიცი, როგორ ჩამოგვიყალიბდა ჩვენ წინ გაიზარდა ეს პოლიტიკოსი, რომელიც მარტოა და ასეთები მარტო არიან. მიაქციეთ ყურადღება გონიერ ხალხს, მათ ქმედებას. თუ ადამიანის ლაპარაკს ქმედება არ ახლავს, კი ბატონო, მე აქედან რომ წავალ ხარ, რო დაგემშვიდობებით. აი ნახეთ, მისახედი მაქვს ქართული საქმე. ზივარ სახლში და ვმუშაობ. მე ჩემელა გულზე ხელები დავიკრიფო, მაგრამ ქუჩაში რომ ხვდებიან ბავშვები, მეუბნებიან, ისე მესიცოცხლე და ჩემო თქმას, რასაც ეხა სიმართლეს ვამბობდე, თქვენგან ვისწავლე საქართველო რა არის ამ მართლა ანტიქართულ განათლების გარემოში და კულტურის ბრჭყალებში. ეს არის ჩემთვის ყველაზე დიდი ჯილდო, იმიტომ რომ თაობაში სწორედ დღეს ვიდეოს გადააქვს, იმიტომ რომ ბავშვები ვეღარ კითხულობენ, აღარ კითხულობენ. ვიდეო ეპოქაა და ეს არის ჩვენი კრწანისი და დიდგორი ჩემი წილი და ჩემნაირების წილი, სხვებიც აკეთებენ, ვინც გემოვნებით აკეთებს და მართლა ისტორიკოსის კულტურით მივესალმები და ქედს ვიხრი მათ წინაშე და არაფერი რა იარაღიც არ აქვს ადამიანს ხელში, იმით უნდა იბრძოლო დღეს ისეთი დროა. მოგიწოდებ ბრძოლისკენ ქართველებო, ჭკვიანი გონიერი ბრძოლისთვის და არა ორთქლის გამოშვებისკენ რა და ვიღაცების აყოლისკენ, რომ მერე ვიღაცის იმაზე დანიშნულმა რაღაც იქ მიტინგის გმირმა ბჭყალებში იდირიჟოროთ და აბა ვეკვეთოთ ეხა მტერს და ისა და გამოგაშვებეთ ბოლო არ იყო ეგრე კაცო მიშას წინააღმდეგ გამოვიდა ხალხი ლიდერები რა ვიცი იგლეჯდნენ ყველაფერს და ბოლოს აღმოჩნდა რომ რამდენიმე მილიონი ჩაახუტეს ბიჭებს და გაქრენ იქიდან დატოვეს ეს ხალხი ქუჩაში. არა გაქვთ მაგალითები თუ რამე არ ყოფილა არ მომხდარა ამ ქვეყანაში რომ ვერ გაიაზროთ თუ ემოცია მარტო რო იმას ქართველო ხელი ხმალს იგა არ აკეთებდნენ ჩვენი წინაპრები ასე სულელურად საქმეებს, იმიტომ რომ არ ქონდათ სასულელოდ საქმე რა, ისეთ დუღილში იყო მუდმივად საქართველო და დღეს თუ რამე ყოფილა დღეს ყველაზე მძიმე დრო გვიდგას, იმიტომ რომ აღარც სოფელი გვაქვს, აღარც გლეხი გვესდება, მიწის მომხმელი. ესე ჩვენი დამსახურება პრინცესებად და პრინცებად რომ დაზარდეთ შვილება, უიმე ოდნავ ფული რო იშოვეთ და ფუფუნება რო გაუჩინეთ და იმის საშუალება მოუსპეთ, რომ თვითონაც შეძლოს, უნარი ქონდეთ თქვენსავით, რომ იშოვოს და გააკეთოს რაღაცა. არაფერი აღარ შევირჩინეთ. აქედან დაწყებული შემოbrunება რო დაიწყოს, ეხა იმაზე რო ვილაპარაკო, ალბათ დილამდე ვისაუბრებთ, რა ჭირდება საქართველოს იმისთვის, რომ აი ამ ჭაობური მდგომარეობიდან ამდენი თვითმგრევის შედეგად გაფუჭებული და გაეხრებული გარემოსგან ამოვიდეს და სახელმწიფო რაღაცას დაამსგავსოს. თან ამ გეოპოლიტიკურ მდგომარეობაში, როცა უკრაინაში ომია, აქედან რა საშიშროებები მოდის, სამხრეთიდან რა მოდის, ამერიკა რა და აი რაც ჩრდილოეთ სულ ყველა მხრიდან. ჩინეთი ძლიერდება კი არა, გაძლიერებულია და უკვე მეორე პოლუსი შექმნა. ასევე ქმნის რუსეთი თავის პოლუსს, ეს მრავალპოლუსიანი მსოფლიო ინგრევა და ამ გრევის შედეგი პროცესები ეს ყველაფერი რაც ჩვენთან ტრიალებს. იცით რატო? უპატრონო ეკლესიას ეშმაკები ეპატრონებიან და თუ ქვეყანას არ უპატრონებთ, დაეპატრონება სხვა. არ გაბზანდებთ.